Yorgi Vaşçadze'nin pozisyonu şetsula, sabara odut kideu ertxel mouzavs, tu reglamentis im normitari sergebulebs, romelsats sulakhlakhan sakritikebda praktsiis gareşe darcheba. Saparlamento partnerebi Vaşçadze'nin reformebis jgupidan ritsxaven. Nino Arguliani geambobt. Saparlamento partnerebi Georgi Vaşçadze'm mşobliur natsionalur mozdraobaze gatsvala da male or mandatiani strategia aghmashenebeli parlamentshi reformebis jgups miqma darcheba. Khatuna Samnidzem da Teona Akubardiam jgupis datoveba Vaşçadze's teleeterit shestavazes, ise rogorc tavad televiziit sheitqves Khabeishviltan ertobis shesakheb. Matvis tsarmoudgenelia ertdroulad reformebis jgubtan da natsionalur mozdraobas Tantanam shromoba. Chemi Teona Akubardes Tarel Nagaidzis sakhelit, chven ar vgegmavt am politikur tsentrtan gaertianebas tanamshromobit, qvelotvis tanamshromobit, da ameton logikuria ro politikuri jgupidan gavides strategia aghmashenebit da sheuertes im jgups, im fraktsias რომელთანაც თანამშრომლობას და ერთად ყოფნას აპირებენ საარჩევნოდ. Რა თქმა უნდა, პარტნიორობა ნიშნავს მოლაპარაკებებს, კონსულტაციებს და არა ტელევიზიით და საჯარო განცხადებებით გადაწყვეტილების გაცნობას პარტნიორებისთვის. Რა თქმა უნდა, ამას ვერ მოვიწონებ, მაგრამ ეს მათი გადასაწყვეტია. ვფიქრობ, რომ ეს არის გარკვეული წყალგამყოფი და მეტი სინათლის მომფენი იმ სამმაულო გეგმებზე, რომელიც აბსოლუტურად განსხვავდება ჩვენ სამსა და სტრატეგია აღმაშენებელ ორ დეპუტატ შორის. მაქვს ჩემი შეხედულება, ისევე როგორც წლების წინ ახალ მოძრაობასთან მიმართებაში და ეს შეხედულება არ შეცვლილა. Ada şesamamisat არ ფიქრობ ჩემი ხედვიდან გამომდინარე ისევე როგორც მათი წარსულიდან გამომდინარე მათთან ერთად საარჩევნო სიაში ყოფნის აკუბარდია სამნიძე ნაკაიძე ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელთან წითელ ხაზებს ავლებენ თუმცა მათი შეთავაზების აღსრულებას ადრესატები არ ჩქარობენ პატა მანჯგალაძისთვის ახლა პრიორიტეტი ლევან ხაბეიშვილია და არა ჯგუფი რომელიც ევროპული რეკომენდაციებისთვის შექმნეს როგორც ჩანს ახლა რეკომენდაცია ეგზე მნიშვნელოვანი მათთვის ნაციონალურ მოძრაობასთან ერთობა და როგორმე მომდევნო პარლამენტში მოხვედრა. ვის აინტერესებს მე არ ვიცი ეს საკითხი, ხა ჩვენ გადართული ვართ რომ კოალიცია გავაკეთოთ ხალხთან, მოქალაქესთან. Ეს რაღაცა ბუღალტერია და პროცედურული საკითხები არ არის საინტერესო. გიორგი ვაშაძისგან რომ მხოლოდ ხმამაღალი და თან შეუსრულებელი განცხადებებია დარჩენილი ეს მართველ გუნდს დღეს შეფასებებისას არ გამორჩენია. რეფორმები აღმაშენებელი, სახელწოდებები ვაშაძემ პოლიტიკურ საქმედ ვერ აქცია. Იქ რეფორმები აღმაშენებელია ესეთი რაღაცა სიტყვების კორიანტელის დაყენებით ცდილობენ სინამდვილეში საკუთარი უნარობა გადაფარონ და უნარობა კი ნამდვილად სახეზეა, აშკარად სახეზეა. ყველაფრის გათვალისწინებით მე მგონი ყველა კარგად ხვდება რომ არც რეფორმების კეთების არავითარი პერსპექტივა და შესაძლებლობა არ ქონია ამ პოლიტიკურ ჯგუფს და არც ბუნებრივია რაიმე ისეთი დიდებულისა, როგორიც აღმაშენებლის სახელის გამოყენებაა, ხო? ის რომ ისინი ადვილად შეელიან ამ ჯგუფს, ამაში არაფერი გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ მათი მიზანი, ვაშაძის მიზანი კონკრეტულად ყოველთვის იყო, არის და იქნება, რამანაირად თავისი ადგილი მოძებნოს მზის ქვეშ და მოხდეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში პარლამენტში. Ამისთვის მას საჭირო მოქნილობა გააჩნია და რიხიანი, ასე თქვა, დაპირების გაცემა. Შედეგი როგორი არის, ვხედავთ ჩვენ ყველა ამას. ნაციონალურ მოძრაობასთან გაყრის შემდეგ ქორწინების გამო გიორგი ვაშაძეს პარლამენტში ახალი პოლიტიკური ჯგუფის შექმნა მოუწევს. რეფორმების ჯგუფის დატოვების შემდეგ ის და პაატა მანჯგალაძე რეგლამენტის იმ ნორმით ისარგებლებენ, რომლის მიღების გამოც საპარლამენტო უმრავლესობას მწვავე დაკრიტიკებდნენ. საკანონმდებლო ორგანოში ორ დეპუტატს პოლიტიკური ჯგუფის შექმნის შესაძლებლობა აქვს.